მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მედა თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. ჩვენ ეს დასტავკო ვიცით, ძალიან კარგა და ვიცი რომ მოგწონთ წითელი და შავი ბრილიანტები. შეყვარებულების ურთიერთობაზე ძალიან ისეთ ინფორმაციას იძლევა, რომ ერთხელ შემთხვევაში რეზონირდება ხოლმე. Ესე იგი, საუბრობთ შეყვარებულებზე, ახლად გაცნობილ წყვილებზე. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხები. Ახლა გაცნობილი წყვილი, პირველი შეხვედრა. Ნახოთ, პირველი შეხვედრა, პირველი შთაბეჭდილება, გრძნობები, ნახოთ ინტერესი და ასე შემდეგ. თქვენი გაცნობა. Ნახოთ თქვენი გაცნობა, როგორ ჩანხათ თქვენ ერთად. Თქვენ ერთად შუადღის გზა, შუადღისას მოხდა თქვენი გაცნობა. Ეს იყო ზაფხულის პერიოდი. Ხო, აქ ისეთი სიტუაცია ჩანს, манипуляция. Ნახეთ თქვენს მიმართ манипуляция. Აგრეთვე სიტუაცია, რომელსაც თქვენ ვერ მართავთ. თქვენზე არ არის დამოკიდებული ეს სიტუაცია. Თქვენ გულში ჩაგივარდათ ეს ადამიანი და გეფიქრებათ სულ. Და სხვათაშორის ნერვიულობთ კიდევაც და ეს ხო გახსოვთ სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი, რომ რაზედაც ვფიქრობ და ვიზედაც ვფიქრობ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. Ფაქტიურად ის პიროვნება უკვე ენერგოვამპირი გამოდის, მაგრამ ეს მისი პრობლემა კი არ არის, აი თქვენი პრობლემა. Რო თქვენ აძლევთ საშუალებას სხვას, რომ წაიღოს თქვენგან ენერგიები. Თქვენ თუ უკარნახებთ თქვენს თავს, რომ არა, მასზე არ იფიქრებთ და რაღაცა, ის ენერგოვამპირი აღარ იქნება თქვენთან მიმართებაში. Ხომ მიხვდით? Აბა ნახოთ ეს პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე. Რას ფიქრობს თქვენზე ეს პიროვნება? Ну, აქ ჩანს ესეთი პიროვნება, საქმიანი. Პროფესიული ზრდა. Აქ ვკითხულობ ტექსტები ზერია, განმარტება. Პროფესიული ზრდა. Აგრეთვე ფიქრობს და გეგმავს რაღაც თავის მომავალს, ფიქრობს და გეგმავს თავის მომავალს. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, ეს არის ყველაფერი, როგორი იცით, აი ძალიან ცედი წინდახედული ადამიანი, რომელიც გეგმავს და ნაბიჯებს ისეთ გავს. Ძალიან გონიერი და ჯგვიანი, აუჩქარებელი, სერიოზული პიროვნება. Მოდით ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ თქვენი გრძნობა მის მიმართ. Ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე? Პირველი შეხვედრა, შთაბეჭდილება. Ნახეთ, როგორ ჩამხართ. Ორივე სერიოზული, დაფიქრებული. ერთი ოთხიანის ჯვრები, მეორე სამიანის ჯვრები. Ეს არის მამაკაცი, ეს არის ქალბატონი. ოთხივე, ესა ოთხივე კი არა და ორივე. ორივე არის სერიოზული და ფიქრობენ. ფიქრობენ რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება, არ ჩქარობენ. არ უნდათ ნაბიჯების აჩქარება. Რას მოიტანს ეს ურთიერთობა უახლოეს პერიოდში, ნახოთ. უახლოეს პერიოდში რას მოგიტან? Ცხრიანის ხმლები ჩანს. Ცხრიანის ხმლები, ეს არის თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები, თქვენი ნერვიულობა. Რა იქნება, როგორ იქნება და შეიძლება ითქვას, თქვენ ამ ფიქრებით რაღაც კოშმარულ სიტუაციაში იგდებთ საკუთარ თავს. Აი, ჯერ არაფერი არ მომხდარა, ხო ხვდებით და უკვე ნერვიულობთ და ნეტა ისე ხო არ იქნება, ნეტა ასე ხომ არ იქნება და ფიქრობთ სულ ცუდს. Ცუც რომ აი არ წავიდეს, არ მიმატოვოს, ზურგი არ შემაქციოს, გესმით? Რამდენჯერაც იტყვით ამას, მით უფრო გაძლიერდება ეს ნეგატიური მოვლენები. Შეიძლება ზურგი შეგაქციოთ, შეიძლება არ დაგირეკოთ და შეიძლება ნაბიჯიც არ გადმოდგას. ამიტომ აი ეს სიტუაცია, რომელიც ჩანს თქვენს მხარეს კოშმარული სიზმარივით, რომ არ გადაქცეული თქვენი მდგომარეობა, თქვენი ფიქრებით, პოზიტივით აავსეთ ეს მდგომარეობა, თქვენი აზრები. Თქვენი ესე იგი, ნახეთ როგორ აფირმაციები უნდა უთხრათ საკუთარ თავს, თვითშეგნება, აუტოტრენინგი, რომ მე ვარ შეუდარებელი ქალი მისთვის, მე ვუყვარ ვარ, მე მოვწონ ვარ. Კიდევ ჩემთან ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს. ჩემთან ძალიან, როგორ გითხრათ, მე გავაღვიძე მასში გრძნობები. Მე ვუყვარ ვარ, მე მოვწონ ვარ, მე ვარ ქალის იდეალი მისთვის,
მე ვარ ქალური იდეალი მისთვის. Ხო, ნუ რაღაც აი ასეთი სიტყვები, რაც შეიძლება მაგალითად იყოს მიმზიდველი, გესმით? Აი მამაკაცს რომ მიიზიდავს, აი ისეთი აფირმაციები უნდა თქვათ. Ეს პიროვნება არის თქვენი ერთგული, ეს პიროვნება არის განუმეორებელი პარტნიორი, რომელიც თქვენ არასოდეს არ ყოლიათ და ასე შემდეგ. Ის არის თქვენი ერთგული, ის ფიქრობს თქვენზე სულ, მას სულ უნდა რომ გიყუროთ და სულ უნდა რომ თქვენს გვერდით იყოს და ასე შემდეგ. Მოკლედ, აი აფირმაციები შეგიძლიათ ჩამოწეროთ ამ და გვარი, ოღონდაც არ გამოიყენოთ თქვენ აფირმაციებში უარყოფითი ნაწილაკები, არ და არა. Upro rogori afirmația unda iqos itsit mtkitsebit formashi. Me var dzirpasi mistvis, me var ganumeorebeli mistvis. Me var mis gulshi ukve. Is fikrobs chemze sul. Da ase shemdeg. Aba vnakhot misi fikrebi. Vaxenet fikrebi da davsvat aba shegitkva. Mis fikrebtan dagavshirebt. Misi fikrebi. Მისი ფიქრები ეხლა. ბორიანის მონეტები. Ამ ეტაპზე ჩანს ასე, რომ ეს ადამიანი, ნახეთ, აი განმარტებაც კი წერია. ეს არის საცხოვრებელი პარტნიორობა. Orienis monetebi, gartoba, drostareba, tkven shi khedas, rogorts karg partniors, kals, romeltanats ekneba mas zalin kargi harmoniuli urtiertoba. Ai imedi aqs amisi, rom es qvelaperi moxteba, tkven dan shekhvedra da asis shemdeg. Daba kidev nakhot ra aris. Ეს არის ძალა, ეს არის ერთი წამით. Თითქოს ვილაცა ერევა ამ ურთიერთობაში. Თითქოს ვილაცა ერევა, რომ არ უნდა რომ მოხდეს ეს თქვენი შეხვედრა. ექვსიანის მონეტები ამოვიდა, გზა. Gza da taroshi ki aris ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა. Ki batono, იყოს ღვთის შეწევნა. Gzas gvaqobs, ღვთის შეწევნას gvaqobs. Ai nakhit, ui, tken amoxvedit 10-ianis tasebi, tken ertat. Itsit ra aris. Nela mimdinareobs situatsiebi, minda gitkhrat, magram perspektiva aris tkveni ertat qopnis. Aba mrazeriak khortsili ბედნიერება, ძლიერი სიყვარული და მიჯაჭვულობა, მიზიდვა ერთმანეთთან, კმაყოფილება, ახლობელი ადამიანების გარემოცვა, ოჯახური ღირებულებები, ინტიმური ურთიერთობა. Ეს არის 10-იანის თასები, რომელიც ამოვიდა აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Ახლად გაცნობილი ადამიანი პირველი შეხვედრის მერე შეთავაზდილება, რაც შეიძლება განვითარდეს აი აქამდე. Აი ამის ჩათვლით. Და ეს კი არის უკვე დაოჯახება. Მაგრამ ეს ორ დღეში კი არ მოხდება და ორ კვირაში. Ამას დასჭირდება დრო, ხო უნდა განვითარდეს ეს მოვლენები, ხო? Აი აქ ჩანს რაღაცა ფიქრი, ღელვა, ნერვიულობა, შეიძლება კამათიც იყოს, შეიძლება ცოტა ხანს დაჯერებაც იყოს, მაგრამ მერე ისევ შერიგება ჩანს, მერე ისევ იმედი ჩანს, იმედი, ემოციური გარღვევა, ნერვიულობა. Მოკლედ, ერთმანეთზე ნერვიულობთ, არ გინდათ დაშორება. რაღაცნაირად თითქოს ერთმანეთისთვის ხართ, ამას გრძნობთ ორივე. ორივე მნიშვნელოვანი ხართ ერთმანეთისთვის. მოგწონთ ერთმანეთი. არ გინდათ დაშორება, არ გინდათ ერთმანეთის დაკარგვა. Და არც დაკარგავთ ერთმანეთს, თუ არ გინდათ რომ ერთმანეთი დაკარგოთ. უბრალოდ უნდა გაუფრთხილდეთ ამ გრძნობას, გაუფრთხილდეთ ამ სიყვარულს, გაუფრთხილდეთ ამ ურთიერთობას, რომ მივიდეს აი აქამდე. Ოჯახის შექმნა, ქორწილი, ახლობლების გარემოცვა და ასე შემდეგ. Ეს არის თქვენი ინფორმაცია მათვის, ვინც არის ახალ ნაცნობობაში, ახალ ურთიერთობაში.
Minda gisurot jamrteloba, bedinereba, kargat qopna da ghtis shetsevna khonodet. Gamoxvadit tkveni shtabishtiloba videos kemot da like-et, agretve daskrinet da es argani rom iqos es ese vtkvat gzanqlevi, etkvari programa tkventvis. Axlat daqebul urtiertobashi, urtiertobashi axlat shesula, ese vtkvat da ra garmitareba ekneba am urtiertobas. Qvelaperi sheilba garmitardes ise, rom ai es momenti dadges tkven tskhovrebashi bedniere momenti. Gamoxvadit tkveni shtabishtiloba videos kemot da like-et moiçonet titoli tkveni like-i ari umnishnelovanesi chemtvis tkventvis tarosvis da tarosarkhis tsarmateba ganvitarebistvis. Shegaxsenet chems telefonis nomers 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ და ჩავუსხდეთ ტაროს, შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ, გამოვკითხოთ ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. Minda gisurot jamrteloba, bedniereba, kargat qopna da ghtis shetsevna khonodet. Momoval shekhvedramde.